მანქანა GTS-ი. შემდგომ უკვე დაემატა AMG GT-R და რა თქმა უნდა AMG GT Black Series. ამ მოდელების განვითარებაში ზოგადად GT-ზე ეხმარებოდა ლუის ჰემილტონი, რომ დაეპროექტებინათ და მის რჩევები გაითვალისწინეს და ერთად შექმნეს ეს მანქანა. მე მგონი ერთი შეხედვით თქვენ საწყობ ძალიან ლამაზია და განსხვავებულია. რაღაც კი SLS წააგავს, თუმცა SLS-ის შემდგომი მოდელია ეს. პირველი რაც თვალში მოგხვდებოდათ, ეს არის უზარმაზარი ცხვირი, ტიტანიტივით გრძელი ცხვირი, თუმცა მაგაზე მოგიყვებით მე უკვე სალონიდან, რომ ეს საერთოდ არ გაწუხებს. კი, ერთი შეხედვით რაღაც ძალიან გრძელი ცხვირი აქვს, რაღაც სხვა მანქანათა შეიძლება წააგავდეს, მაგრამ ხელი შემშლელი არაფერი არ არის ამაში და მაგას დეტალურად აგიხსნით მერე. ესე იგი, რა შემოგთავაზეს? ვიზუალთან ერთად შემოგთავაზეს ისე 4-დან 0 ბიტურბო, ძლიერეთი ბიტურბო, რომელიც გამომუშავებს 510 ცხენის ძალას და ასევე 650 ნიუტონს, რაც საკმაოდ კარგია, თუმცა ნიუტონები რატომაც მე ბევრი წარმოვადგინა, უფრო რა უნდა ქონოდა, მაგრამ ეგეც საკაიფოა. ჩვენ შემთხვევაში ეს ავტომობილი გაკეთებულია, ცოტა ხელოვნური ნაფათურები სულში და 100 ცხენით მეტი აქვს ესებითა პატრონმა, რაც იმას ნიშნავს, რომ უფრო გავერთობით ხელოვნური ვიდეოს გადაღების დროს, ვიდრე ჩვეულებრივი სტანდარტული GTS-ი. გადაცემათა კოლოფი აყენია 7 სიჩქარიანი სპიჩი Mercedes-ის VCT ან Dual Class-ში, რაც ჩემი აზრით ნორმალურია და კარგად მუშაობს, მაგაზე ბევრი ვისაუბრეთ, რა პლუსებია და რა მინუსებია, მაგრამ ამ მანქანაზე კარგად მუშაობს. რა თქმა უნდა,